ქალბატონებო და ბატონებო, დადგა წუთი, რომელსაც ასე ელოდით. ვიწებთ ჯეკ რაბიტ სლიმსის სახელგანთქმულ ტვისტის შეჯიბრს. გამარჯვებული წყვილი მიიღებს ამ არაჩვეულებრივ პრიზს, რომელიც მერილინს უკავია. აი ამ პრიზს. აბა, ვინ იქნება პირველი? ჩვენ. ვიცეკოთ? არა. არა კი. როგორც ვიცი, მარსელასმა, ჩემმა ქმარმა, ანუ შენმა ბოსმა, გითხრა, რომ დღეს საღამოს უნდა გამართო. მე კიცეკვა მინდა, ასევე მინდა გავიმარჯო და ეს პრიზი მოვიგო. ზამოდი, ვიცეკოთ. კარგი. თხოვთ, მიესალმოთ. თქვენ წინაშე არიან ჩვენი შეჯიბრის პირველი მონაწილეები. ქალბატონო, რა ქვიათ? მია უოლესი. და თქვენს პარტნიორს? ვინსენტ ვეგა. კარგი, ნახოთ რა შეგიძლიათ, დაიწყეთ. უხერხულ სიჩუმეში ამას გულისხმობდი? რა მნიშვნელობა აქვს, რას დავარქმევთ? დავლიოთ და მუსიკას მოუსმინოთ. წავალ, მოვფსამ. დეტალებში ჩაღრმავება აუცილებელი არ იყო ვინს, მაგრამ წადი.